მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, აი ესეთი წრიული ტაროს გაშლა, ასეთ თემაზე. მიზანი, რომელიც სიცოცხლეზე მეტია თქვენთვის, როგორ ხედავს ტარო ამას? ტარო გაიშლება, აი ეს წრიული ტარო გაიშლება თქვენთვის სქემის მიხედვით, რომელზედაც განლაგებული იქნება ეს შეკითხვები, შვიდ პოზიციად, შვიდი შეკითხვა შესაბამისად. პირველი შეკითხვა: თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრში? მეორე შეკითხვა იქნება: რეალიზების გზა, აი ამ თქვენი ჩანაფიქრის რეალიზებამდე. მესამე შეკითხვა: ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. მეოთხე შეკითხვა: თქვენი ბედნიერება ამ მიზანზეა დამოკიდებული. მეხუთე შეკითხვა: როგორ ხედავთ ტარო მიზნის მიღწევის მომენტში? მეექვსე: რას მოგიტანთ რეალობაში მიზნის მიღწევა? და მეშვიდე: ღირს ბრძოლა ამ მიზნის მიღწევისთვის? რას გირჩევთ ტარო, ღირს თუ არა? ნახოთ აბა პირველი შეკითხვა. იშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა: თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ხედავთ? პირველი. მეორე: რეალიზების გზა, აი ამ თქვენი ჩანაფიქრის რეალიზებამდე როგორ ხედავს აი ამ გზას? შემდეგ მესამე: ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. მეოთხე: თქვენი ბედნიერება ამ მიზანზეა დამოკიდებული. თქვენი ბედნიერება ამ მიზანზეა დამოკიდებული. ნახოთ რამდენად სიმართლეს ვამბობთ, რამდენად ამ მიზანზეა დამოკიდებული თქვენი ბედნიერება. როგორ ხედავს ტარო? მეხუთე: როგორ ხედავთ ტარო მიზნის მიღწევის მომენტში? თქვენი კმაყოფილება და მიზანი თვითონ როგორ აი თქვენთან მიმართებაში როგორ იქნება? მეექვსე: რას მოგიტანთ რეალობაში რეალურად მიზნის მიღწევა? რას მოგიტანთ? მეექვსე და მეშვიდე დაგვრჩა: ღირს ბრძოლა ამ მიზნის მიღწევისთვის? აბა ვნახოთ: ღირს ბრძოლა ამ მიზნის მიღწევისთვის. აი ესეც მეშვიდე. აი ეს გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი: ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს დამატებითი შეკითხვები. პირველი: თქვენ ამ ჩანაფიქრში მოლოდინის რეჟიმში ხართ და პირველივე შესაძლებლობისთანავე თქვენ გადადგავთ ნაბიჯს. ჯერ აკვირდებით, ზომავთ, ანალიზებთ, ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. ძალიან წინდახედულად იქცევით. იცით რა არის, ძალიან გონიერი ადამიანი ხართ. თქვენ აცნობიერებთ აი ამ გზას, ამ თქვენს მიზანს და თან იცით რა არის, უკან დასახევ გზაზედაც ფიქრობთ, რომ შეიძლება საკუთარი თავის დაცვა დაგჭირდეთ. ნუ რაღაც აი ესეთი. მეორე: გზა ამ მიზნის რეალიზებამდე. გზა ამ მიზნის რეალიზებამდე არ იქნება მაინცდამაინც ისეთი ძალიან რბილი, ძალიან მშვიდობიანი და ძალიან ადვილი არ იქნება. ხელშემშლელი ფაქტორები ჩანს. რა არის ეს ხელშემშლელი ფაქტორები? ადამიანები, თითქოს ოჯახიდან ჩანან ეს ადამიანები, ოჯახის წევრები, ან თქვენი, ან
ან ვიღაცის ოჯახის წევრები, აი ვინც ეწინააღმდეგებიან ამ თქვენს სვლას. მესამე, ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები ვნახოთ. ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემშლელი და ხელშემწყობი ფაქტორები, იცით რა არის, რაღაცა, აი ბერკეტები გიჭირავთ თქვენ ხელში. ძალა, ძალაუფლება. თქვენ სკენარი. მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ცოტა უკან იხევთ, რაღატომღაც იხევთ უკან. ალბათ ამ ეტაპზე ესეთulit საჭიროთ. აბა ნახოთ თქვენი განწყობა, თქვენი შემართება, თქვენი ენერგეტიკა როგორ ხედავს. კი ბატონო, აი უკან იხევთ რაღატომღაც, რაღაც აი ამ პერიოდში ესე გრძნობთ თითქოს ინტუიციურად. აბა ნახოთ თქვენი ინტუიცია როგორ ჩანს. თქვენი ინტუიცია, ეს დამატებითი შეკითხვა უბრალოდ. თქვენი გრძნობები, თქვენი ინტუიცია. საკმაოდ განვითარებული გაქვთ ინტუიცია, ჩემო კარგო, და აი ამ ინტუიციას, მაგრამ რა არის იცით, იმდენად განვითარებული, რომ ამ სიტუაციაში მე მგონი ჯობია, რომ არც გქონდეთ ასეთი განვითარებული ინტუიცია, იმიტომ რომ თითქოს აი ეს რაღაცნაირად გაფერხებთ, რომ ნაბიჯები გატატკათ. თქვენი ინტუიცია გატყუებთ. გულს მიყევით, გულის სურვილს, გულის კარნახს მიყევით თქვენ. ეს აჯობებს. აბა ნახოთ, რას მოგიტანთ გულის კარნახი, რას კარნახობთ გული ამ სიტუაციაში? რას კარნახობთ გული თქვენ? გული კარნახობთ, რომ იმოქმედოთ ფრთხილად. ვინაიდან გრძნობთ, რომ მოშორნე ადამიანები ძალიან ბევრი ყავთ. მეოთხე, თქვენი ბედნიერება ამ მიზეზია, აი ამ მიზანზია დამოკიდებული თქვენი ბედნიერება. მართალია, თქვენი ბედნიერება ამ მიზანზია დამოკიდებული. მეხუთე, როგორ ხედავთ ტარო მიზნის მიღწევის მომენტში? სამართლიანობის არკანია მოვიდა. თითქოს დრო დადგა თქვენ ცხოვრებაში, რომ სამართალმა პური ჭამოს. რაღაცას იმსახურებთ სიკეთეს. აქ დაფარულია ინფორმაცია, ნახოთ აბა. დაფარულია ინფორმაცია და როგორ კითხულობს ტარო, აი ამ დაფარულ ინფორმაციას. სიტუაცია განვითარდება უბრალოდ ეხლა, აი ამ ეტაპზე, ამ პერიოდში. თქვენც იხევთ და სიტუაციაც შესაბამისად, თქვენ რო იხევთ უკან, სიტუაციაც არის შეჩერებული, თორე ისე პერსპექტივა არის, რომ მოხდეს ტრანსფორმაცია, განვითარება, ნაბიჯების გადადგმა, მიახლოვება თქვენს მიზნამდე. ესმით, არ გაუშვათ მომენტი ეხლა, რომ დროულად უნდა იმოქმედოთ. არ გაუშვათ მომენტი. ესე იგი, მეხუთე, მეექვსე. მეექვსე. საჭიროებს თქვენი ჩანაფიქრი მოქმედებას. გაბედულობა გაგლიათ, იცით? გაბედულება. აბა ნახოთ, როგორ ჩანს თქვენი გაბედულება. ხო, გაბედულება გაგლიათ. გაბედულება გაგლიათ და სულ ტყუილად, იმიტომ რომ თქვენს ხელთ არის ბერკეტები და ვერ იყენებთ, იცით? აი ამ ბერკეტებს ვერ იყენებთ სათანადოდ, აი ამას. ფინანსები, ემოციები, თასები, ხმალი, კვერთხი, თქვენს ხელთ არის ყველაფერი ეს და ძლიერი ხართ, მოკლედ ძლიერი. თქვენ შეგიძლიათ იმოქმედოთ. გამოიყენებთ დიპლომატია, გამოგადგებათ ეს დიპლომატია, მაგრამ რა არის, იცით? აი ამ გზაზე, ხო, აი ამ მიზნამდე მისაღწევ გზაზე, რომ ფიქრობთ, თქვენ გასუსტებთ უფრო ფიქრი. ფიქრი გართმევთ ენერგიას. იმის მაგვირად, რომ ეს ენერგია მოახმაროთ ქმედებას და ქმედებაში გადაიყვანოთ. თქვენ უფრო ფიქრობთ. გადაჭარბებული ფიქრი გართმევთ ენერგიას.
და ეს უბრალოდ შეგიშლით ხელს მიზნის მიღწევამდე. მეშვიდე არის ღირს ბრძოლა ამ მიზნის მიღწევისთვის. ღირს შემოკარგო ღირს, იმიტომ რომ ეს არის თქვენი მიზანი. აი ნახეთ, ღვთის ფარველობა, ღვთის თანადგომა, ღვთის შეწევნა ამ გზაზე თქვენთვის საკურთხეველი ფაქტიურად, სამყაროს თანადგომა თქვენთვის აი ამ გზაზე. ეს რას ნიშნავს? რომ თქვენ გიწყობთ ხელს სამყარო, რომ მიხვიდეთ მშვიდობიანად აი ამ თქვენს მიზნამდე, რომელიც ბედნიერების პალასაზე გაგყვანთ. გისმით? ბედნიერების პალასაზე. აი ეს შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს არგანი და როგორც გზამკვლევი ისე იყოს აი ამ გზაზე, მიზნის მიღწევის გზაზე. და ამის გვერდით მოდით ამოვიღოთ კიდევ ერთი არგანი. როგორ ხედავთ თქვენ აი უკვე აი ამ განხორციელებულ სიტუაციაში, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული მიზნად? როგორ ხედავთ? აქ ჩანხართ გაძლიერებული, ამოვიდა იმპერატორი. თქვენ მე მგონი ან ბიზნესზე ფიქრობთ, კარიერაზე, ან მამაკაცზე, რომელიც არის ხელმძღვანელი პიროვნება. Ну, ძლიერი პიროვნება ყოველ შემთხვევაში, შეიძლება ხელმძღვანელი არ იყოს, მაგრამ აი ძალიან მნიშვნელოვანი პიროვნებაა თქვენთვის ეს მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. ან ეს ვარიანტია, ან შეიძლება მეორე მნიშვნელობით წავიკითხოთ, რომ უბრალოდ რასაც თქვენ დაისახავთ მიზნად, ხო, შეიძლება ის იყოს კარიერა. თქვენ აღწევთ, იმიტომ რომ იმპერატორი თქვენ უბრალოდ სიძლიერეს შეგმატებთ აი ამ საქმეში, აი ამ გზაზე. ამას პლუს აი ეს არის სამყაროს თანადგომა, ანუ ღვთის თანადგომა. აი ეს ორივე არგანი ერთად უკვე იძლევა ძალიან სერიოზულ პროგრამას. აი ნახეთ. აი ეს ორი არგანი, მე მგონი ხედავთ, რომ წითელი ფერი ჭარბობს. წითელი ფერი კი ეს არის მიზანდასახულობა, ენერგია, რწმენა, შეუპოვრობა, მუშაობა, აქტივობა. თან ამავე დროს ღვთის ფარველობაც გაქვთ და აი ეს სიძლიერეც გაქვთ. აი ესე შემოკარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. მიზანი, რომელიც სიცოცხლეზე მეტია თქვენთვის, როგორ ხედავს ამას ტარო? გამოხატეთ თქვენი მადლიერება, გაცვალეთ ტარომ და თქვენ ინფორმაცია და თქვენი ლაიქები ერთმანეთში. ტაროსგან თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და თქვენ ტაროს აჩუქეთ ლაიქები, რაც აუცილებელია ტაროსთვის, ჩვენთვისაც როგორც ამოტივაციოთ და თქვენთვის ხომ აუცილებელი და აუცილებელი, იმიტომ რომ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ თქვენ უნდა გაიღოთ ან მადლიერება, ან მატერიალურად რაღაც გარკვეული თანხა. მაგრამ პირდაპირ აი ესეთ საჯარო გაშლის დროს თქვენ საშუალება გეძლევათ, რომ მხოლოდ დაალაიქოთ ვიდეო. ესეც ძალიან კარგია ტაროს არხის წარმატებისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. რამდენი წუთი ვიყავით ერთად? 14 წუთი. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და მიყურეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როდის, როგორ, რანაირად, რატომ უნდა გააკეთოთ, რატომ უნდა გადადგათ ნაბიჯები, გადადგათ თუ არ გადადგათ ნაბიჯები და ასე შემდეგ. აი რაზედაც კითხვის ნიშნები გაქვთ, როგორ მოიქცეთ, ხო?
იმაზე თქვენ მიიღებთ პასუხებს. Მინდა გიწუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ღვთისმფარველობა და ბედნიერი დღეები გქონოდეთ ღვთის შეწევნით. მომავალ შეხვედრამდე.